კაი ხალხო. ახლა რისთვისაც ვარ შემომზადებული. ძალიან მეზობლებს გულის გასახედ გადავისხი რა, ასე კი არ დავდივარ ქუჩაში, ხო. რა მინდოდა მეთქვა. აი ეს ხალხი რო ხართ, ძალიან დოვნე და სვეტსკები და გიკვდით რატო არ უყოფნის ადამიანებს 500 ლარი თვიდან თვემდე. ამ დროს ზეთი გახდა 4.5, ისიც ყველაზე რაღაცა რა ხლა და ისე ჯუჯო და ახლა უკაცრავ. მერე მკვდარო ცოცხალო საჭმელო ბალღო თაო მეზობლის ვალებო ბანკებო რა ვიცი ხალხო. თქვენ ხო 10,000 ლარი არ ყოფნით თვეში. 10,000 ხო იცით რამდენია? ერთი და ისა რა, სამი ნული. ეს არა, ეს ოთხნულიანი არა, ესა. და იმაზე მოიკალეთ თავი ნერვიულობით, რომ წინა კვირას ვერ წახედვით კრუასანების საკანატუნოდ ვიკენდზე პარიზში. ვერ დაჩექინდით. იმიტომ რომ ფრჩხილი მოიტეხეთ, მასტერს არ ეცალა და დედა სადაქალოს გედგა დრამა. და ჩვენ ხო უნდა გვეყვნენ 500 ლარი. ბოდიში არ მოგიხადოთ. უფალო..